ახალი ამბები ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. თავდაცვის მინისტრმა ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ლექცია წაიკითხა. სემინარს საქართველოს შეერაღებული ძალების სამხედრო მოძღვრები დაესწრნენ. ლევანი ზორიამ კაპელანებს საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესზე შეერაღებული ძალების რეფორმებზე და გლობალური უსაფრთხოების საკითხებზე ინფორმაცია მიაწოდა და სამხედრო მოძღვრებს სხვადასხვა ინიციატივის განხორციელების პროცესში სრული მხარდაჭერა აღუთქვა. კონდა შეხვედრა ჩვენს კაპელანებთან. ისინი აქტიურად არიან ჩართული იმ პროცესში, რასაც ქვია ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების სულიერი გამტკიცება, გამხნევება და ასევე თანამონაწილენი არიან იმ პროცესებისა, რაც მიმდინარეობს ჩვენი უწყების ფარგლებში, ჩვენი თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის, ჩვენი შეერაღებული ძალების უფრო მეტად ნატო სტანდარტებთან დაახლოებისთვის. ჩვენ ყველანაირად ხელშეუწყობთ ამ პროცესებს. ეს სამსახური ძალზე მნიშვნელოვანი არის. მნიშვნელოვანი არის ურთიერთობა, რამე თუ ყველა ხილული გამარჯვება მიიღწევა უხილავი შინაგანი ძალისხმევით. და წამს, რომ აი ამ შინაგანი ჩვენი ძალისხმევის გამტკიცებას ემსახურება სასულიერო პირების მსახურება საქართველოს შეარაღებულ ჯარებში.